რაგბის გუნდში გიყვარდათ ესე? გიყვარს? ს. კი, ჩემს ბაკასები არიან. არა, ნუ იცი რა ხო? არ მიგულისხმე, ანუ არ ბოლომდე მარტო ამანაც დამქრინჯა. ოფიციალურ ნაწილში ამიგზავნეს რაგბის თამაში, არა ოფიციალურში. ეგ მინდოდა მე მეკითხა, მაგრამ რა ხან თქვი, ანუ საბოლოო პასუხი ჯერ არაფერი არ არის, ხო? იმის მერე რამე იყო? არ არიან კაი ხალხი მოკლედ რა, რობოტები არიან და უდგებიან რობოტულად და მესმის თუ არ მესმის მაგათი მეორე საკითხია, მაგრამ ეგრე უდგებიან აქვთნაი ხო უკვე. მაგათთვის ადვილია რაღაცა განაჩენს გამოგიტანენ, დახურავენ იმას ლეპტოპს და მორჩა მაგათთვის მე რაფშარიკაძე აღარ არსებობს და ცოტა მინდოდა რომ ჩავსულიყავი მაგაზეც უარი მითხრეს იურიდიულად დამნაშავე ვარ. ეგრეა. ამბავი რაზეც არის ატეხილი ყველაფერი, მოხდა 2022 წელს. 2024 წელს ვიღაცა ადამიანმა, X-მა, ეს ამბავი მიიტანა იმ უწყებაში, სადაც არის ახლა. ხო. მოყვა რომ ესა და ეს ფაქტი მოხდა. ხო. თუმცა 2 წლის განმავლობაში მან ეს ყველაფერი იცოდა და დავასრულებ მსგავსი ამბები საქართველოში ჩვენ ვსჯელობთ აქაურობას და ხდებოდა. იმ მაკითხვაზე ვერ გიპასუხებ, არ ვიცი. სხვა შემთხვევებში მე ვერ ვილაპარაკ. როცა მოგივიდა ეს განაჩენი. ხო. და რო წაიკითხე 6 წელი. ხო. და ქვემოთ წაიკითხე იმ ადამიანის სახელი და გვარი, ვინც მიიტანა 2 წლის თავზე. ესო და მე წავიკითხე, მაგრამ იქამდე უკვე ვიცოდი რა. იმ ტიპს აპატია თუ არა. შემდეგი კითხვა. მე მეჩვენება რომ არ გაბოროტდი, გაიგე? არა, ღმერთმა დამიფაროს ხა. ეგეთი ის არის გამონათქვამი არის. ჩემზე ძალიან ბევრი ჭკვიან ხალხს აქვს ნათქვამი, რომ ვიღაცაო რომ შენ გაბრაზებას და ესე ვთქვათ შენ შეძლებს რომ შენ გულში ბოღმა ჩაიტოვო, ჩაგატოვებინოსო. ესე გამოდის რომ შენი ბრძანებელიაო რა, შენზე გავლენა აქვს და ერთი წამით არ მინდა რომ ვინმე ეგეთ ადამიანს გინდა მაგას და გინდა ნებისმიერ სხვა დედამიწის მის ეგეთი უღირსი არის, ჩემზე რამე გავლენა კონდეს და შეგხვედრია კიდე ეს ფიზიკურად. თან მე როგორც მახავს თელი ამბავი მანდის იყო რომ არც იყო მაგის საჭიროება. რეალურად უბედურება მაგამბის კიდევ ეგა. ეგ ხო. მაგის გარეშეც ყველაფერი. მაგას ვიძახის ის ხო, აბსოლუტურად. მაგრამ სხვა შემთხვევაში რა იქნებოდა, იცი? ყველაზე ცუდ შემთხვევაში ამ ბიჭებს ვისაც მე შარდი მივეცი. ყველაზე ცუდ შემთხვევაში რომ ამათ გაეგოთ თუ რაც იყო თუ როგორც იყო რომ ამათ ის გამსკდარ იყო, ყველაზე ცუდ შემთხვევაში დაждდნენ ყველაზე კატასტროფა შემთხვევაში 3 თვე. მე ხა მაგაც ამ 3 წელი მიცეს და მე ჯერჯერობით 6 და სავარაუდოდ ბევრად მესხომცემე კიდე რა. დარწმუნებული ხარ რომ აი შანსი არ არის მანდ რაღაცა. არ არის, აი ხო არ არის შანსი. უარესი იქნება, მაგრამ რა აზრი აქვს ჩემს 6 წელი იქნება თუ 11 რა. განგებაში და სამყაროში და უფალმა ესე გადაწყვიტა რომ ესე იგი არ არის და ჩემი ადგილი მან და შეიძლება რაღაცა მართლა მაგმოცემულობიდან როგორც მე ვთქვი, შეიძლება უარესი შეიძლება წასულიყო და ესე უკეთესი იყო რა. მაგ ძალიან გული მწყება ეხა და ამდენი წელიც არ უნდა ვიცხოვრო, ის მოგონებები ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი იქნება და ეგ ადამიანი ვარ მე რა, იქიდან აღმოცენებული და ეგრე ვიქნები, სულ რომ 180 წლის მოვკვდე, რაც არ მოხდება ეგრე, მაგრამ სულ ეგრე მოხდეს და 8 მილიარდიდან ალბათ ეგეთი ბედნიერი რა ბედნიერებების შეგრძნება, აი რა სიხარულის, სილაღის, გამარჯვების შეგრძნებაც შენ ქონდა. ძალიან დიდი პრივილეგია. ძალიან ცოტა ადამიანს ეღირსება ეგ. ძალიან აი ეგ მარტო ხელის გულზე რო ქვეყანას დაყავხარ, პროფესიონალ სპორტსმენებს აქვს ეგ მარტო გამოსწილი რა. ადამიანს აქვს 100% შესაძლებლობა. შენ ამ შესაძლებლობების 100%-ზე თუ სპორტსმენი არ ახარ ან რაღაცა თუ ძალიან შენი თავი არ დააჩელენჯე, ვერ მიდიხარ რა. მაგრამ ის ბოლო 10%, ეხა გიო კარგად გამიგეს რა, დასწრელი კაცია, ამდენი აქვს გამოსწილი, ის ბოლო 10% აღარ შედიხარ მაგათ პროცენტში თუ საქმე არ მოითხოვს და თუ გამოუვალი სიტუაცია აღარ. შენ თავს აღარ აწვევი იქით. და სპორტსმენობა გულისხმობს იმას, რომ ბევრ მომენტში შენი კარიერის და ცხოვრების გიწევს, რომ მაგათ პროცენტში შეხვიდე. ხო, ეგ 10% ის როგორი ჯოჯოხეთი და ბნელი ადგილია, მაგალითად პროფესიონალი სპორტსმენები ვართ რა, ამდენი წელი ნაკრების კაპიტანი ვიყავი, ისიც და ეგეთი ტესტი არის, ბრონკო ტესტი ქვია რა. რომელიც გრძელდება სულ 5 წუთი და არა უნდა იყოს ეგ. რას ნიშნავს? დარბი ხარ რა, 20 მეტრი, გაიქცევი 20 მეტრი უკან, 40 მეტრი უკან, 60 მეტრი უკან. ეს უნდა ირბინო რა შეიძლება ჩქარა. აი მაგ ტესტის სირბილს რო დაიწყებ, ერთ სირბენ, მეორე სირბენ და მესამეზე გაქცევაზე რომ მიდიხარ, თავში იცი როგორი ისინი გიჩდება? რომ აუ აღარ შემილია, უნდა გავჩერდე, რაღაც მიზეზებს იგონებ რა. რომ აუ ფეხი მტკივა, აუ მე მგონი არა ვეღარ დავდივა. ხო რა, შენ თავს გებძვის რა. გული მიმდის, არა, ეხა რო გავიქცე რაღაცა მომივა და აი მაინც გიწევს რომ
ვერ გაჩერდები რა. ვერ გაჩერდები ხო. ჩვეულებრივი ადამიანი ჩერდება. ჩვეულებრივი ადამიანი მაგამდე არ მიდის. არ მიდის. და შენ გიწევს რომ ეს კიდე 3 გაქცევა, გაიქცე. ოღონდ აი ამ გაქცევას რომ გაიქცევი, გარდაცვლილი ხარ რა. აი რო იძახიან ხოლმე რა, შენ თავს აჯობერო არის რა. რაღაცა მომენტში ძნელი წარმოსადგენია შენ თავს აჯობე რა არის რა. მე არ ვიცი ეგ რა არის. ხო, აი ეგ არის შენ თავს აჯობე რომ შენი თავი გეუნება რომ არ შეიძლება, უარ გაფრი, გაგიზდი, კვდები, ფეხი მტკივა, მუხლი მენისკი გიწყდება, რაღაც გაჩერდი, მაგრამ შენ ეუნები რომ არა, ორნი ხართ, მაგრამ შენ ეუნები რომ არა, ვერ გავჩერდები და მაინც აგზელე. ჭუბის ნაწილზე გადავიდე? ხო. არა, მე. არა, ცალკე. და ჩვენ ამასობაში მაგრა გაგვიწვიმდა. გიოს ქურთუკი წაერთვა. შეგიძლიათ მომწეროთ როგორ მიხდება. გიოს ეკიპირება აქვს. გიოს ეკიპირება და წავედით ახლა ჩვენ გავაგზავნეთ გზა. და მე იქით ვილაპარაკოთ MMA-ზე. ბატეტის ტბაზე ავდივარ და ძალიან დინამიურად უნდა მეთქვა და მაგრამ ეხარო და ეს ამბავი და სინამდვილეში ახლა ჩამოვედი და წამოდი 80 კაცი გადმოვიდა მიკროავტობუსიდან ჩვენ წინ. შესაბამისად მიხვდებით რომ პოპულარული სივრცე არის და ადგილი შესაბამისად ბევრი ხალხი დადის აქ და ეხა არის იდეაში სეზონი. როგორ ახარ? კარგად. აქ ნამყოფი ვარ 1-5 წლის წინ და კაცი შვილის ჭაჭანება არ იყო და. ნუ ეგ ერთ კაი ამბავი არის რომ ხალხმა დაიწყო სიარული და ტურიზმი ვითარდება და ეგ გვინდა ჩვენ. მაგრამ ჩემთვის თუ ხარ მზად. თავისთავად. ბევრს რო ვლაპარაკობ ხო იცი? არ ვიცი. ერთი ვლოგი მაინც რო კონდეს ნახე მიხვდებოდი რა. მაგრამ ხო არ გეტყვი ბევრს ვლაპარაკობ. გამიკვირდა ამ ხელად თასავით კაც მელია რატო ყავს შეკედლებული. მეგონა რომ გეყოლებოდა რაღაცა ისეთი. მას არ იღებს ჭკვიანია, მაგრამ რაღაც მეგობრული ხო, არ წყებს. ჩემი უღლის ანანოს უნდა და ძაღლი. ხო. მე ისე ვიყავი რა, ძაღლი კი მინდოდა, მაგრამ თან რაღაცა რა. უძველი ძაღლი არ მინდოდა. და ძაღლი ეს ძაღლი უნდა თან. და სამ მითხრეს რომ ამ ძაღლსო გარიწვრთნებაო, ძალიან ჯიუტი არისო. ეს? ხო, ეგრე არის დიაში ეს ძაღლები რა. მანქანაში ხარ ამოვიდა. ხო, ეგ გამოვიდა. ავდექი და 1-6 ან 5 თვე ვემზადებოდი როგორ უნდა გაწვრთნა ძაღლი. მარც. და გავწვრთენი, ვიყიდეთ ეს და გავწვრთენით ეს და. ანუ რეალურად დავარჯიშე და ხო, მე ჩემი თქო, და არ მიტარები არც ერთი გარსა და მე სახელის არჩევის პერიოდი რო იყო. ხო. ნუ ანოს უნდა და ეხა რაღაცა ისეთი რა. ხო. გოგოური მოფერებითი რაღაცა. მე ცოტა მცხენოდა, მიტყდებოდა რომ მეთქი ეხა შინკას ვერ დაუძახებ მე. ისედაც ვიძე ცოტა პუსინკა არის. ხო და მე მაგას რო იძახდი ეხა მეგონაო ისე ყოლებოდაო რა, ნაგაზია. აუ ჩარკა ნაგაზით მოუდა რაღაცა. შევიმუშავეთ ეგეთი სახელი პეპერონი. პეპერონი. მე რონის ვეძახი სამუშაო სახელი, ოფიციალური სამუშაო სახელი. და ანუ ეძახის პეპუს ხო და მე პეპუს ვეძახი ხოლმე ეხა უკვე მივეჩვიე, გადავლახე ეგ ბარიერი, მაგრამ პეპუ მოდი აქ. ძაღლი ჭკვიანია, სპორტი. ჭკვიანი არის ხო. ჩემი მთელი მუღამი ესე რო ვთქვათ, ჟარგონულად იყო რომ საბელის გარეშე შემძლებოდა ტარება. ეხა კი არის ჯარიმები მაგაზე, მაგრამ ნუ ტყეში მაინც. ხო, ბუნებაში მაინც დაკავს ისე, ხო. მოდი რონი, მოდი. რონი, დაჯიკი. დაჯიშია, ხალხს მოუნდა სყიდვა და. ეს არის შიბა ინუ. შიბა ინუ. ეს აკიტაგონია, მაგრამ შიბა არის იდეაში. საიდანაა წარმომავლობა? იაპონია. აი ფილმი რო არის ჰაჩიკო, ის ხო აკიტა არის, იქიდან იცის ყველა მეჯიში. ოღონდ ეს არ არის რა, ეს არის იმის უმცროსი ვიზაშვილი. სამ არ ვეტყვი რომ წამოდი მეთქი იჯდება აქ. მართლა? მოდი ვქნათ. წავედი, დამეულდი. არა, დამეულდი. კოჩა წამ. აი ჩახდები. გამარჯობა. გამარჯობა. მაგრამ მინდა და ფერმასავით რომ კონდეს რა, დაჟესოდა უფრო გეგმა მაქვს უფრო მეგონი ვიდრე მინდა რა. საით არ ვიცი საით. ისე საფხაზეთი დამორჩენ. ჩვენ წრე სოხუმიდან ჩვენ ხო YouTube სტატისტიკა გვაქვს და ბევრი გვიყურებს ძალიან. ფერმა მინდა რომ აი ეს ცხოველები, დაჩაგრული ცხოველები რაც არის. შეიფარო? შეიფარო, ტყუილა ოღონდ, რამე კი არ ვაკეთებინო. ვირები მიყვარს ძალიან, მაგრამ მაგალითად. ჩემი სუსტი წერტილია და დიდი სიყვარული ვირი და ყველაზე მაგრა ვირები ჩაგრებია. ხო და მაგიტო შევიფარებდი ერთი 10 ვირ და ვაცხოვრებდი ესე რა სამუშაოს გარეშე. მე კაი გეგმა არის.
აქ არ მელოდებოდი იცი? ხედი არჩიეთ რომელი ხედი ძინა და გადა. ძალიან გულშემატკივრია, ძალიან მიყვარს. თავის დროზე ეს გზა ძამას ხეობა ხსაც ვიმყოფებით აზიას და ევროპას აკავშირებდა. საქარავნე გზა იყო და აქ თავის დროს ძალიან ბევრი ნაქალაქ არის შეგხვდება, დუღდა აქ ცხოვრება რა. რატო უყვართ ქართველებს და უცხოელებს ეს ადგილები, რომ უამრავი ეკლესია მონასტერი არის, დაახლოებით 90 მონასტერი არის ამ ტერიტორიაზე და მცირე 1000-ს ეძახიან. ეს იყო ისტორიული ფაქტები, რომლითაც ვარ აღჭურვილი. სამართლიანი ხდებენ სახელი. ქარელიდან გიდათ აქამდე დაახლოებით 23 კილომეტრი, ანუ 20 წუთის სავალი გზა. შეგიძლიათ წამოხვიდეთ მანქანით ბოლომდე, თუმცა მე ამას არ გირჩევთ, მთელი ამბავი აქ არის, რომ ფეხით წამოხვიდეთ. გაითვალისწინეთ, რომ ძირითადად არის აღმართი, ამიტომ ბევრი ბარგი არ წარმოიღოთ, შეეცადეთ, რომ თხელი საწვიმარი ქურთუკი გქონდეთ, გამოსაცვლელი წინდები, ფეხსაცმელები, რაც ყველაზე აუცილებელია, მზის დამცავი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ წყლის წამოღება დაგვავიწყდა, მხოლოდ ერთი ბოთლი გვაქვს წყლის და მე რაბს მოგვიწევს გავიყოთ ერთი ბოთლი გვაქვს ენერგიის. აი შეხედე? შეხე? ეს არის ჭაობი. ბაუნტის რეკლამა ვიმეს თუ ნანახი გაქვთ, წაწოლილ ხეზე გახვშოტილი ქალი. მე ხა შევეცდები გავიმეორო აქ. იქაა წაწოლილი ხე და მე შევეცდები გავწვე იმ ხეზე. ვითომ დათვივარ? ავდივარ ხეზე. ჩემ წარმოსახვაში გაცილებით უფრო შთამბეჭდავი იყო ეს ყველაფერი და უფრო მაღლა ავდიოდი ვაიმე. მაგრამ მე მგონი მარიშკა ჩამომიღეთ მობას გაფიცებ. დავეყო. ოიბი. მარიშკა არ გაიყო. ზო? ეგარი? წითელ წიგნში შეყვანილი ტრიტონი ცხოვრობს აქ. ბანაობა არ შეიძლება, თევზაობა ვიცით რომ მოგინდებათ და არ შეიძლება, აკრძალულია ჯარიმები. ბანაობაზე ვერ ვიტყოდით. ბანაობა არ შეიძლება. არ შეიძლება, არც მოგინდება. ნუ შეხედე, ეხა ცუდი ამინდია და კაი ამინდი რო იყოს, ცისფერი იყოს და ხო, შეხედე. დიდად კაი ამინდში ვარ ნაყოფი და დიდად არ გავცოტა უფრო მოსისფრო არის, მაგრამ ნუ ბანაობა არ მოგინდება რა. ანუ არ მოგინდა ბანაობა. ოკეი. აქ ვერ მოგინდება დამიჯერე. მაგრამ სანახავად იღებს. მაისია და 3 ადგილი ურჩია, სადაც შეუძლიათ ივნისში წასვლა. ივნისში? სირთულეს არ აქვს მნიშვნელობა? არა. შენ ტობავარჩილზე წადით, ცოტა რთულია, ამაზე ბევრად რთულია და ისედაც ზოგადად რთულია. ძალიან მაგარი ადგილია. გომისთა მიყვარდა და მიყვარს ეხლა ყველაზე მეტად. მაგრამ გზამ გააფუჭა ყველაფერი. მესამე შატილი. ერთ-ერთი ყველაზე მისტიური ადგილია საქართველოში თავისი ისტორიით და ქართველი ასასინებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შატილში წამიყვანეთ. გეუბნები ჩემ საქმეს უმიზნებს. შატილში წამიყვანეთ და მოგიყვებით მან. ყველაზე ჩქარავინ გაივლის. არა, აი კურკულ დაიხადე. ჩქარავინ გაივლის. ჩავარდება? აუსეთი კადრია ღირს. ჩართე დროზე.
ბოლო ორი ნაბიჯი. და გამარჯვებული დარჩა ნინუცა. არ გადავდი. კაი რატოსია არა გამარჯვებულია ნინუც. რა გადმოვიდე დრო არ დაგვინიშნია და ნახავთ, ჯერ ყველა უნდა გადმოვიდე, შენ თუ გონია ყველას არ გადმოვატარებ მიდი, ძანწდები. ბალანსი შეგიძლია? კი. გვაჩვენე. მერაბ შარიქაძე შეუდგა მორს, რომელიც ბატეთის ტბაზე იმყოფება, განლაგებულია, თავდაჯერებულად მიიწევს წინ. კაპიტნობის გამოცდილება ცალსახად ასახულია მის თავდაჯერებულობაზე. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის 100 კილოგრამს იწონის, ძალიან თავდაჯერებულად მიიწევს და უფრო რთული მეგონა ბოდიში. ველო დაიდო. მარია მამაგეიშვილი შეუდგა სასიკვდილო ჩელენჯს, დაიძრა, ნახე ძალიან აგრესიული სტარტი ქონდა, ნახოთ როგორ გააგრძელებს თავის სასიკვდილო ნომერს. განსხვავებული გვერდული სტრატეგია არჩია, ნახოთ, მაგრამ აი ფეხი უცურავს, სულ არ ვწდები. დიდი შანსია რომ წინ გადაძლიოს ეხა წონა, მაგრამ არა მოდის, ნახოთ ბოლო მომნაკვეთში გაურთულოთ, ნინუც რამე უნდა მიაყარო. გონია ნელ-ნელა უკვე კრიფავს, კაი არ ვერ. და მე მგონი გამსახურებული ყოჩა. საპრიზო ადგილი. გონია რომ გამარჯვებულია, იმიტომ რომ შენზე და ჩემზე უფრო მეტად მარიშკას ეშინოდა. კი და საპრიზო ადგილი პირველი ადგილი შენ ხარ. ოლიმპიური ორივეზე ძლიერი შენ ხარ. გემრიელად დავსხდეთ, სანამ წვინს ვიჭორაოთ. ვისაც ჩავაცვი, იმან გამხადაო. მირეა, ვისაც ჩავაცვი, იმან გამხადა რა, ვისაც ხელი გაუწოდე, იმას ზოგში დანაჩამარტყა. ისე ბევრს ჭიდაობ შენ თავთან იმ გაგებით, რომ აი გძნობ რო აღარ შეგიძლია და აი დანებება გინდა, აი თვითონ თამაშის დროს, ვარჯიშის დროს. 5 თვეში და თუნდაც 6 თვეში ვერ დახვეწავ რა ჯგუფს ისე რომ ვერც 1 წელში და ვერც 2-ში და ვერც 3-ში რეალურად, მაგრამ ინდონემდე ვერ მიხვალ რომ მაგარი მოჭუბარე იყო, ნებისმიერ ამას მაგრა აკეთებდე რა. თუ რაღაცა სუპერ ტალანტი არ ახარ და მე სუპერ ტალანტი არასდროს არაფერში არ ყოფილა. შენზე სხვანაირად ლაპარაკობენ, რაღაც ვარსკვლავ ბიჭუნა და რა, კაპიტანი და რა. მე ტალანტი, ხა შეიძლება სულთად უნიჭო, არ ყოფილვარ, მაგრამ ნუ რთულად გეძლეოდა. ხო ყოველთვის ყველაფერი ეხაც ეგრეა და დარწმუნებული ვარ კიდე ეგრე იქნება. რა სურთული გზებით მიწევს სიარული, არ მახსენდება ჩემ ცხოვრებაში, რომ რამე მარტივად მოსულიყო ჩემთან რა. მაგრამ რა ის თქმა მინდა, იცი, ეხა ჩხუბის წინ არც ჩემი ტექნიკის იმედი მქონდა, არაფრის იმედი არ მქონდა, არაფრის ერთადერთი ვიცოდი, რომ სადამდეც ცოცხალი ვიქნებოდი, ვიბრძოლებდი რა. ეგ იყო ჩემი მთელი სტრატეგია და მაგის იმედი მქონდა, თავს მაგით ვიმშვიდებდი, ესე რომ ვთქვა. რთულია ხანდახან ადამიანებისთვის, ვინც სპორტში არ არის ჩართული, წარმოიდგინონ, რას ნიშნავს გუნდში ყოფნა, გუნდის კაპიტნობა, ანუ მთელი შენი ცხოვრება ეგა. 7 დღიდან ალბათ 6 დღე არის ეგ. ხო, 7 დღე. ის ერთი დღეც იმიტომ ისვენებ, რომ მე 7 დღეს წრეზე რო წახვალ ორშაბათი რომ მოვა, ისე ფორმაში იყო რა. ეგ მაღაზე არის არველაძე საახ ნათქვამი. და ყველა სპორტსმენი დავეთანხმები, რომ სპორტსმენი ორჯერ კვდებაო რა. ერთხელ როცა კარიერას ასრულებს, მაშინ კვდები და მეორეჯერ როცა მართლა მოკვდები და როცა კარიერას ასრულებ, ძირითად შემთხვევებში ისია ხოლმე, იშვიათი გამონაკლისები როგორც ჩემ შემთხვევაში იყო. რაღაც მოსამზადებელი პერიოდი იცი რომ იქიდან მიდიხარ ან ჯვარი გწერია ტრამა მოგივა ხვდები რაღაცა ის გააქვს მომენტი რაღაცა რა და ჩემ შემთხვევაში არაფერი ფორმაში კარგად იდეაში ჩემი კარიერის პიკში მინდოდა შებიჯება რაღაცა ეგ მომენტი იყო კარგად გნობდი ისე და უცებ მიბარებენ და ეგეთი რამე მოხდა რა და დავთავრდა მორჩა აი 1 წუთში მორჩა 1 წუთის არა რა გავიაზრე რაღაც 40 წამში ყველაფერი დამთავრდა რა ცხოვრება ეგეთია რა, არავინ არ დაგვპირვებია, არასდროსო ცხოვრება მარტივი იქნებოდა რა. პირიქით ყველაფერი ისტორიიდან დაწყებული, ადამიანების ბიოგრაფიებიდან დამთავრებული, მაგას ხვდებით, რომ ცხოვრება მაგარი რთული და დაუნდობელი რამეა და მეც ამ უზარმაზარი სამყაროს ჭიანჭველაზე კიდე უფრო პატარა ერთი რაღაცა ამბავი გადამხდა, რომელიც ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო და ამავდროულად აღმოჩნდა, რომ ისე მოტრიალდა, რომ ხალხის გულთანაც ახლოს მივიდა და ჩემთვის როგორ თქვა სასიხარულოდ მოტრიალდა მეთქი, მაგრამ ის რაღაცა ჩემი იარებს ხალხის თანადგომამ ალამოდ გადაედო რა. შენ მაგ ამბავში ხარ, ეხლა რაც მოვყევით და შემოდის ზარი. გამარჯობა, გიორგი დოდელია ვარ, სეტანტადან გირეკავს. ეს კი გისმენთ რა, იქანდეს ეხლა რაღაცარები შემოდიოდა, მე თავიდან მეთქი რამე ინტერვიუ უნდა თან რაღაცა უნდა და რაღაცაო საქმე გვაქვს რა. ვიშორებდი მაგ პერიოდში ხალხად, ლამის გარეთ არ გავდიოდი, ისე ვიყავი და
თუ შეიძლება შეღავ მეთქი რაღაცა არ ვიცი ისე და იქნებ მითხრათ მეთქი რა. არ მეუბნება რომ მინდა რომ შევხვდე პირადად გითხრათ. მეთქი ჩემი სიტუაცია იცით. ანუ წარმოვიდგინე მე წავედი იმ მიმართულებით რომ ალბათ არ ვიცი სეტანტა ეხა სპორტული არხია, მეთქი ალბათ ან თამაშის კომენტატორობა უნდა, თან შეიძლება რაგბიში შედიან და რაღაცა ჩემი ის უნდა და შეიძლება ჩემი ისტორია საერთოდ არ იციან მეთქი და არ ვიცი მოკლედ და მეთქი იცით მეთქი რა სიცოცხლე მეთქი მოყოლი. კიო ყველაფერი ვიცით. და მე მიუხედავად მაგისა ხო მაინც რომ რაღაცა შემოთავაზება გვაქვს და აი მეთქი ვიფიქრე რომ მეთქი ალბათ უნდათ რომ რაღაცა რადგანაც ისე კომენტატორობა მე ეგეთი მთხოვარ მეთქი რა. ეგს რომ მითხრა თავიდან პირველი ფიქრი რაც ვიფიქრე რომ მეთქი აი რა ვიჩხუბო არა მეთქი რა უნდა ვიჩხუბო და იქამდეც ესე რომ ვარჯიშობდი იდეის დონეზე სულ ჩდებოდა რომ აუ ჯანზე ხარ და მიდი იჩხუბე და რავენა ამათ ეუბნება რა უნდა ვიჩხუბო მეთქი ჯები ხო არ ხართ ეხლა მეთქი რომელიმე მოჩხუბარი მე ვარ ეხლა სავი შევირცხი და ვიღაცასთან აუ შანსი არა და წარმოდგენილი მქონდა რომ სასაცილო ვიქნებოდი რა. მე იმ პერიოდში ისე იყო რომ შეიძლება დაბრუნებულიყავი მოედანზე თუ ვერ დაბრუნდებოდი არ ვიცოდი და თან იმედი მქონდა ეხლა ხო იცი მაინც ოპტიმისტურად ხარ განწყობილი და ეგეც ისე წავიდა რომ რაღაცა ვატყობდი ამასობაში რომ გაიწელა და ერთი ორ თვეში თუ ერთ თვეში შემთხვევით შევხვდი დოდებას. შეიძლება მოედანზე დაბრუნდე მეთქი და მოედანზე თუ დაბრუნდი ეხლა მეთქი თქვენ აქ ამდენი გაჩარიჩოთ მეთქი ჩემზე რაღაცეები ააგო და მე უზე მოედანზე დაბრუნდი რაგბი მეთქი ეხლა ჩემთვის პრიორიტეტია თქო რა. და უარს ვერ ვიტყვი მეთქი ვერცეთ ვარიანტში თქო, მაგრამ ისე ამასობაში შეიძლება მეთქი თქვენ ყველაფერი ჩაგეშალოთ თქო და არა უშავს რაგზე თუ დაბრუნდიო ყველაზე მაგრა ჩვენ გაგვიხარდებაო და პირიქითო თუ რამე დახმარება შეგვიძლია რაფში დაგაბრუნოთო დაგეხმარებითო და აი ეგ რომ მითხრა აუ მეთქი სახო ყველაზე მეტად რაც მომეწონა მივხვდი რომ ამ ხალხისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო ადამიანი, მაირაბ შარიქაძე კი არა, ზოგადად ადამიანური ფაქტორები უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე პროექტი ან რაღაცა, ან ჩხუბი, ან წარმატება, რაღაცა, ჩემზე ზრუნავდნენ. უკვე რომ წავიდა მომზადება უკვე თვე ნახევარი ორი თვე გასული იყო და ჯერ კიდევ ფიქრებში ვიყავი, რომ აი მზადოა რამე არ შევწყვე, რაღაც ფიქრებში ვიყავი და ესეთი რამე მითხრეს, აი აბსოლუტურად ისე შენო თუ ბოლო მომენტშიც რომ გადაიფიქრო რომ ჩხუბი არ გინდაო, შენ როგორც გადაწყვეტავ ისე იქნებაო რა. იყო ეგ ბოლო მომენტი. ეგ ბოლო მომენტი აღარ იყო, მაგრამ ეგ რამე რომ მითხრა, ეგეთი რამე რომ თქვეს რომ მეთქი აზე ხარ ესე იგი, ამხელა რაღაცას აკეთებენ, ამხელა პროექტი კეთდება და მაინც მე ვიღაც ტიპი მერაბ შარიქაძე თუ არ მომინდება ჩხუბი არ ჩაიშლება ესე იგი მეთქი რა მაგრა ინტერესებთ ადამიანური ფაქტორი და მოკლედ ეგ რო თქვეს ისედაც ისე ვიყავი უკვე გადაკეტილი მქონდა მაგ ამბავზე, მაგრამ მან უკვე თავს გავწირავდი. მას მე რაც ეს ძალიან რთული პერიოდი გამოიარე, ერთი სიკვდილი პრაქტიკულად გახვედი, გაიმარჯვე, შენი ამბავი მოყევი, ადამიანებმა ეს ამბავი გულთან ახლოს მიიტანეს და გვერდში დაგიდნენ, მაგრათან აი ეგ დილა რო გათენდა, მე რა ფიქრებ, როგორ იყავი? სიკვდილის ემდა რეინკარნაცია ყოფილა თურმე რა ცხოვრებაშივე. აი არას რას უზავ ხა ეგ ვერ გაქრება და სულ გამოყვება, მაგრამ ეს პერიოდი რაც იყო, აი დილას გაღვიძება რო არ გინდა, რო აი მისი ბოღმით რო იღვიძებ. და მან ძალიან მნიშვნელოვანია მარტო რჩები შენ თავთან და შენ თავს უნდა მოირიო, უძლიერეს პერიოდი. ბოღმამ არ დაგითრიოს. უძლიერეს პერიოდია, აი უძლიერესია. რამდენადაც ცუდია, იმდენად უძლიერესია. აი ბნელი ფიქრები და ბნელი ღამეები და ღამის 4 საათზე გახელილი თვალები და აი რაღაცა ფიქრებში რო ხარ და ჭიდაობებში მაგარი ბნელი ადგილია, მაგრამ მაგარი საჭირო რამეა რა. არა და როგორ ვერავინ ვერ გაიგებს თუ სპორტით არ არის დაკავებული, რას ნიშნავს, რომ ერთ დღეში მაგას გამოგაცლენ მაგარი. არაფერი არ იცი რა. არაფერიც მაგას გამო. არაფერი არ იცი, არაფერი უნარი არ გაქვს ისეთი რა, ეხა ცხოვრებაში შეიძლება გამოგადგეს რა. მით უმეტეს როცა იქ ხარ რა. ძალიან სპორტში რო ხარ, რო ემზადები სხვა არის, მაგრამ არაფერი არ ცხოვრება არ იცი, მაგას ხადაობდი ჩემს ვაკაცებთან, რომ ეს რაღაცები რომ მოხდა. მიწერე მახსოვს რომ მეთქი ბიჭო, მეთქი აღმოჩნდა რომ ცხოვრება არ ვიცი მეთქი რა, ცხოვრება ის ცხოვრება ვიცოდი და ჩვეულებრივი ცხოვრება არ ვიცამდი ცხოვრება იყო რომ ადექი, ადი ივარჯიშე, მოდი ჭამე, ცოტა ხანი თუ გაგდრო დაიძინე, მე ისე ვივარჯიშე, მე რაღაცა არ ვიცი რა, ცოტა განათლება მიიღე რაღაცა, რაც გაინტერესებს და რაღაც ოჯახი, ეგ იყო ჩემი ცხოვრება. ეხა უცებ გავიღვიძე და ვარჯიშზე წასვლელი არ ხარ რა. და დარჩა 10 საათიანი ლუფტი. რაღაც მომენტში შეგილია მიცე შენ თავს უფლება რომ 11 საათამდე საწოლში იწვე, მაგრამ ეგეც დეპრესიულია, რადგინა 11 საათამდე საწოლში, აი ვერ გავიგე, ავდგე გავიდე, სად გავიდე რაღა, დებილივი და ესე ცოტა იმაში ვიყავი, გეგონება უცხო პლანეტელი ვიყავი და ეხა ჩამოვე დედამიწაზე, მაგრამ ნუ მე პოულობ მაგრიც რა სწავლობ ცხოვრებას, არა სპორტსმენელს. მე როგორც მივხვდი,
რთული პერიოდის მერე ეხლა გასწო პლატო დაიწყო. ხო, ვერ იგებს ქვევი წამოვიდეთ ესე ხო რა. და ჯერ ზევით უნდა წავიდეს. ეხლა პლატოზე ხარ. რა ნებისმიერ შენ იდეა რომელიც ეხლა თავში მაგივა და მგონია რომ ყოველთვის განხორციელება შეგიძლია, ხო? დაწყებული სკოლის გახსნა. ოჰო. რომელსაც მე ვლობირებ. და ვხედავ რომ შეიძლება ამ სკოლაში მოვიდნენ ბიჭები, რომლებსაც ბოლომდე ჯერ არ აქვთ გარკვეული, ხო ხდება ის ზოგი ხო იბადება სპორტსმენად. და ზოგი ხო არის რომ ძალიან ცოტა საკვირი მე მგონი. წახმარება უნდა და ესეთი პატარა ბიჭები რომ მიიღოთ და დააყენოთ გზაზე. მე უფრო ვხედავ რაგბის პატარა აკადემიას, სადაც გამოდიან 5-6 წლის ბავშვები, სწავლობდნენ გუნდთან ურთიერთობას, მეგობრობას და თავდაჯერებულობას. მადლობა გულწრფელობისთვის. და მე ეს ამბავი იმიტომ მინდოდა რომ გაგრძელება ყოფილიყო რა. რომ აი კათარზისის მერე როგორ გრძელდება ყველაფერი და საერთოდ სამეგობროდ ძალიან კაი ბიჭი ხარ. მადლობა. შენ. და იმედია კიდე წავალთ ხო მოგიყვეთ იმის რა ქვია შატილის ამბავი. შატილის ამბავი მართლა მე თუ გაინტერესებთ შატილის ამბავი წავალთ ერთად. მე მაინტერესებს. მე კიდევ მადლობა მინდა გითხრათ თქვენ თუ გიყუროთ ბოლომდე და გეხვეწებით ახლა არის ზარმაცლოთ QR კოდი ამოაგერ მშვენივრად დაიხატება, ტელეფონები ამოიღეთ. მიუშვირეთ ეკრანებს და სკანირეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, კომენტარი დაგვიტოვეთ თუ მოგეწონათ თუ რამის დამატება გინდათ, თუ არ მოგეწონათ, ეგეც მოგწერეთ, იმიტომ რომ ეგეც ასარგებლოა და დროებით მარიშკა, დამშვიდობება ყოველთვის შენია, ამიტომ მოიფიქრე რამე გენიალური ჩახუჭუჭებული სულ ერთი სუთი დარჩა. არ გვინდა ჩახუჭუჭებული. მადა? პირდაპირ ნახვამდის. კარგად.